ლოტონი ნათია თურნავა, მოგესალმებით ქალბატონო ნათია. ჩვენ საუბრობთ საქართველოს საკითხებზე, სწორედ გლობალურ ჭრილში და მინდა რომ მოკლედ შეაფასოთ ის აქტი, რომელიც არის ჩვენი გადაცემის მთავარი თემა, რაც მიიღო კონგრესმა და ასევე სწორედ ამ ჭრილში, აი ქალბატონო სოფომ უკვე ახსენა, სწორედ ამ ჭრილში შევეხოთ, დღეს იყო ძირითადი დღე აბრეშუმის გზის ფორუმის, ხვალ უკვე ეს ფორუმი დაიხურება, მის შესახებაც გვითხრათ ორი სიტყვა. მადლობა. მე ეს მნიშვნელოვანი აქტი, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესმა მიიღო, მინდა შევაფასოთ, მინდა ეკონომიკური თვალსაზრისით, თუმცა რასაკვირველია, პირველ რიგში ამ აქტს აქვს უდიდესი პოლიტიკური მნიშვნელობა და კიდევ ერთი დასტურია, რომ ჩვენი პოლიტიკური მთავარი სტრატეგიული მოკავშირე, აი ესე ვთქვათ, დადებითად აფასებს ყველა იმ მიღწევას და რეფორმას, რაც ჩვენი ხელისუფლების პირობებში განხორციელდა და აღნიშნავს, რომ საქართველო არის ეს იგი ძირითადი ინტერესის სფერო და ისევ და ისევ ხარდაჭერილია, მაგრამ ამას აქვს მნიშვნელოვანი ეკონომიკური მხარეც, იმპლიკაციები, ასე ვთქვათ. ასეთ დადებით პოლიტიკურ ფონზე, რა თქმა უნდა, გაცილებით უფრო მარტივია, ვაშენოთ უფრო მეტი ეკონომიკური თანამშრომლობა, იმიტომ რომ ისედაც საქართველოში სულ მეტი და მეტი არის ეკონომიკური ამერიკული კაპიტალით შექმნილი კომპანიები, ეს სხვა შორის დღევანდელი და გუშინდელი შეხვედრებით Silk Road ფორუმის ფარგლებშიც მას მოწოს ბევრი ამერიკული კაპიტალით, ამერიკული მონაწილეობით შექმნილი კომპანიები თავად მონაწილეობდნენ ამ პანელის დისკუსიებში და ჩვენ ხელისუფლების წარმომადგენლებს გვასწრებდნენ იმ დადებით შეფასებებში, რაც შეეხება ჩვენს ეკონომიკურ გარემოს, ჩვენს ბიზნეს გარემოს, რა ძალიან სასიხარულოა. გარდა ამისა, კიდევ გასაკეთებელი ბევრი ამერიკის შეერთებულ შტატებთან, რათა უფრო დავაახლოთ ჩვენი ქვეყნები, ჩვენი ესე იგი ორი ქვეყნის მოქალაქეები, პირველ რიგში იცით თქვენ, რომ საუბრობთ პირდაპირ ფრენებზე და ეს არ არის ესე იგი ხანმოკლე და მარტივი პროცესი, მაგრამ ჩვენ უკვე მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადავდგით ამ მიმართულებით. დავიწყეთ საუბარი და საკმაოდ ასე ვთქვათ წინ ვარ წასულები ვაჭრობის ლიბერალიზაციის თვალსაზრისით და პლუს კიდევ ხედავთ ჩვენ თვალნათლივ, რომ მატულობს ამერიკული ინვესტიციები, იგივე თუნდაც ფოთში ამ რამოდენიმე ხნის წინ გახსნილი ახალი პროექტი, რომელიც ეხება საპორტო ინფრასტრუქტურის განვითარებას, სადაც 50 მილიონზე მეტი იდება ოპიკის მხრიდან, ეს არის ამერიკის საფინანსო ინსტიტუტი. კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ რაოდენ ეს არის ამერიკის სახელმწიფო ინსტიტუტია, მაგრამ ეს სახელმწიფო ინსტიტუტი როგორც წესი არის, ესე იგი, მოასწავებს ხოლმე კერძო ინვესტიციის ჩადებასაც. ბევრგან არის ოპიკი საქართველოში, ნახევარ მილიარდზე მეტი პორტფელი აქვს და ყველგან სადაც ის არის, იქ გარკვეული ამერიკული ინტერესი, ამერიკული მონაწილეობა აუცილებლად დევს. და აქედან გამომდინარე, ისე ვამბობ, რომ ეს აქტი კიდევ უფრო დადებით ფონდს ვიზიტი ამერიკაში ჩვენი ძალისხმევა. მთავარი საკითხი მაშინ ჰქონდათ პირდაპირი ავია მიმოსვლა, თუმცა ყველაზე ალბათ დიდ მხარდაჭერას, სასაც ჩვენ ველოდებით, ეს არის ამერიკასთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების გაფორმება. როდის დაიწყება ეს პროცესი, როდის შევა აქტიურ ფაზაში და ეს აქტი რამდენად დაეხმარება ამ ხელშეკრულების გაფორმებას? ანუ რამხელა პროცედურაა ეს, რომ გითხრათ? ხო, პროცესი უკვე დაწყებულია, დაახლოებით ერთი წელია მიმდინარეობს სამუშაო ამასთან დაკავშირებით. ჩვენ მაშინ ვიზიტის დროს გახდით, ესე იგი, ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტში, შევხვდით, იქ მაღალი რანგის შეხვედრები ჰქონდა სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით. რასაკვირველია, ახლა ზოგადად გლობალური ვაჭრობის საკითხები არის საკმაოდ კომპლექსური და რთული თემა, მაგრამ მით უფრო დასაფასებელია, რომ აი ამ სირთულეების და არაერთგვაროვანი პროცესების ფონზე ჩვენთან მიმართებაში, საქართველოსთან მიმართებაში იდგმება პოზიტიური ნაბიჯები, სწორედაც რომ ვაჭრობის ლიბერალიზაციის კუთხით. დარჩა გარკვეული პროცედურები, მაგრამ ჩვენ ფიქრობთ, რომ აი ესეთი პოლიტიკური მხარდაჭერის ფონზე არის სწორედ კარგი მომენტი შერჩეული, რომ წინ წავწიოთ ეს საუბრები, იმიტომ რომ რა არის მთავარი ორ ქვეყანას შორის, რომ ძალიან მჭიდრო ეკონომიკური კავშირები იყოს. ეს არის, რა თქმა უნდა, თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი, პრეფერენციული ვაჭრობის რეჟიმი, ეს არის პირდაპირი ფრენები და ეს არის მეტი ამერიკელი ინვესტორი საქართველოში. ასევე იზრდება ჩვენი პროდუქციის ექსპორტი, მათ შორის ქართული ღვინო ძალიან მოთხოვნადია ნიუ-იორკის მაღაზიებში, ვაშინგტონის რესტორნებში, ჩვენ უფრო
ფართედაც გავდივართ ამ პროდუქტით, საქართველო არის საკმაოდ ტრენდული, საკმაოდ მოთხოვნადი, ინტერესი ძალიან მაღალია. თქვენ არ ვიცი თუ კონდათ საშუალება, რომ გედევნებინათ თვალყური დღეს, რას საუბრობდნენ ამერიკული ფონდები და ამერიკული კომპანიები საქართველოზე და ჩვენს ბიზნეს გარემოზე. როგორ არჩიეს მათ საქართველო ინვესტიციების განხორციელების ადგილად, ბევრ სხვა არანაკლებ კონკურენტულ ქვეყანასთან შედარებით. ფაქტორი ალბათ ამ პრივატიზაციის საფრთხეების საკითხიც, ჩვენ კიდე ამ კვირაში აი ქალბატონო სოფომ ჩამოთვალა ამ კვირის მოვლენები, ერთ-ერთი მოვლენა იყო ამერიკული სამხედრო ხომალდის შემოსვლა ბათუმის პორტში. ყველაფერი ერთობლივად, თქვენ როგორც იმ ძირითად ადამიანს, ვინც ხართ ინვესტორებთან მოლაპარაკებში და თქვენ იცით, რომ წელამდელ წელს პირდაპირ უცხოური ინვესტიციების კუთხით გვაქვს დეფიციტი, ყველაფერი ეს ერთად გვაძლევს თუ არა ისეთი პრობლემის საშუალებას, რომ მომავალი წელი და შემდგომი წლები ეს ყველაფერი იქნება კარგი წინაპირობა იმისთვის, რომ ეკონომიკური ვითარება შეიცვალოს უკეთესობისკენ? მოდი ასე ვთქვათ, რატომ აინტერესებთ გლობალურ ინვესტორებს ჩვენთან ჩამოსვლა და ინვესტიციის განხორციელება? პირველ რიგში ეს არის დივერსიფიკაცია. ისინი ეძებენ და პოულობენ ახალ ბაზრებს და საქართველოს სახით ახალი ბაზარია, სადაც არის სიმშვიდე, სადაც არის სტაბილური მაკროეკონომიკური და პოლიტიკური მდგომარეობა და სადაც არის საკმაოდ ისეთი მიმზიდველი უკუგება მათ კაპიტალზე. ანუ ორი ფაქტორი, სადაც არის ერთად წარმოდგენილი, ეს არის სტაბილურობა და უსაფრთხოება და კარგი უკუგება კაპიტალზე, ეს არის ისეთი რამ, რაც განაპირობებს მეტ ინვესტიციებს და ამიტომაც ეს გლობალური ინვესტორები, უცხო ქვეყნის ინვესტორები იღებენ სწორედ გადაწყვეტილებას საქართველოს სასარგებლოდ. მომავალი წელი სამხრივ იქნება დამაიმედებელი. ჩვენ ვეყრნობით იგივე საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზს, რომელიც ძალიან კონსერვატიული მსაჯულია, ასე ვთქვათ, შეიძლება იმაზე უფრო ნაკლები თქვას, ვიდრე რეალურად იყოს, უფრო მეტი სიფრთხილე გამოიჩინოს და ისინი ბრძანებენ, რომ უახლოეს ხუთწლიან პერიოდში ჩვენი ეკონომიკური ზრდა კლავაც იქნება ისე დონეზე, რომ შენარჩუნდეს მიმზიდველობა დაახლოებით 5% დონეზე, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მიმზიდველი და აქედან გამომდინარე ინვესტორები არჩევენ საქართველოს. ასევე მნიშვნელოვანია ინვესტორებისთვის ის ფაქტი, რომ გარდა იმისა, რომ თვითონ ზრდა არის საკმაოდ მაღალი, ჩვენ გახორციელებს სტრუქტურულ რეფორმებს, იმიტომ რომ მთავარი არის თვითონ ესეთი, ასე ვთქვათ, ხარისხობრივი მახასიათებლები ზრდის. მაგალითად, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ის, რომ ჩვენ, ესე იგი, ვახორციელებთ ჩვენი კაპიტალური ბაზრების რეფორმას. რას ნიშნავს ეს? ეს იმას ნიშნავს, რომ უფრო მეტი ინსტიტუციური სახით ინვესტორები, როგორიც არის სხვადასხვა ქვეყნის საპენსიო ფონდი, სხვადასხვა საინვესტიციო ფონდი, უფრო მეტად შემოვა საქართველოში და ამის ტენდენციას ჩვენ ვხედავთ. მედია რომ ეს არის წმინდა ესეთი ფინანსური ინვესტორები, რომელიც ხელს შეუწყობს ჩვენი დარგების განვითარებას. იმედია რომ ეს ფორუმი ხელს შეუწყობს თქვენ რაც მოყევით ამ ყველაფრის განხორციელებას. მე დაგემშვიდობებით, დიდი მადლობა ჩართვისთვის.